ვაუ! მიამბოხეებო, დიანა. აა, დახურეთ კარი! ლუზერებო, აქ რას აკეთებთ? დიანა, შენთვის რაღაცის თქმა მინდა. მერი, რამდენიმე სიტყვა. ხო, გამოვალ ახლავე და მიიღებ მაგ კარის გაღებისთვის. მერი დაწყნარდი. გოგოებო, მოდით ვილაპარაკოთ. ბიჭებო, გაჩერდით, რა არის ეს? არავის არ თქვამს თქვენთვის, რომ გოგოების ტუალეტში შესვლა არ შეიძლება. გოგოებო, დღეს უკვე გითხრეს, რომ ძალიან ლამაზები ხართ. მერი, მგონი გაგიჟდნენ ესენი. ბიჭებო, ვიცით, ამიტომ დაუბრუნდით თქვენს ლუზერებს. გოგოებო, და იქნება არ გვინდა რომ წავიდეთ. ბიჭებო, არ გეშინიათ, რომ ახლა ჩვენ კალათბურთელებს დავუძახებთ? ხო, შემიძლია ვიყვირო. ხო, მაგრამ მათ ხო დაშორდით. აბა, რა ხდება? გოგოებო, ლუზერები გვაფლირტავებიან. გოგოებო, კალათბურთელებს დაუძახეთ. ვაუ, ღმერთო ჩემო, მაგრამ აქ კალათბურთელებთან აღარ ხართ. ვიცოდით. ვაუ! იცით რა? კიდევ ერთხელ, აბა სადეთ კიდევ ერთხელ. გოგოებო, წავედით. გამოგვივიდა. ამას ინანებთ.